2013 წლის საპრეზიდენტო არჩევნებისთვის კიდევ ერთი კანდიდატი გამოვლინდა ქვეყნის პირველი პირის პოსტისთვის ქართულ ოსტურიდან. აფხაზური საერთაშორისო ორგანიზაციის პრეზიდენტი ნესტან კირთაძე იბრძოლებს. კირთაძემ ეს გადაწყვეტილება ქართული ოცნების მხრიდან გიორგი მარგველაშვილის დასახელების შემდეგ მიიღო. დამატებით ინფორმაციას თავად ნესტან კირთაძისგან მივიღებთ, რომელიც ჩვენი გადაცემის სტუმარია. მოგესალმებით, მადლობა სტუმრობისთვის. მოგესალმებით, საღამოშიდობის. პირველ რიგში საინტერესოა, რატომ გახდა გიორგი მარგველაშვილი იმის მიზეზი, რომ თქვენ გადაწყვიტეთ მიგიღოთ საპრეზიდენტო არჩევნებში მონაწილეობა. ეხლა მოკლედ კიდევ ერთხელ მივესალმები ჩვენს ტელეაუდიტორიას და მინდა გითხრათ, რომ იმის მიუხედავად, რომ ქართულ პოლიტიკურ სივრცეში ისევ მოძრაობენ ძველი და ტრადიციული პოლიტიკური სახეები, ჩვენ და შევახსენოთ ერთმანეთს, რომ ახლა არის სრულიად სხვა პოლიტიკური რეალობა, სრულიად სხვა პოლიტიკური რეჟიმი, გადავდივართ სრულიად სხვა კონსტიტუციურ რეჟიმში და ქვეყნის წინაშე არსებობს კიდევ უფრო მეტი პრობლემები, ვიდრე იყო აქამდე. ამიტომაც მე ბუნებრივია, როგორც საქართველოს ერთი მოქალაქე და ქართულ-აფხაზური და ოსური საერთაშორისო მოძრაობის პრეზიდენტი თბილისიდანაც და ბრიუსელიდანაც ძალიან აქტიურად ვადევნებდი თვალყურს მიმდინარე პოლიტიკურ პროცესს და მე მინდა გითხრათ, რომ საპრეზიდენტო კამპანია არ არის ჩვეულებრივი, ეს არის ძალიან მაღალი ფორმატის პოლიტიკური პროცესი და მე დიდი მოთმინებით ველოდებოდი, როგორი იქნებოდა 2012 წლის 1 ოქტომბრის პოლიტიკური შედეგი, რომელიც დადო ჩვენმა ხალხმა და მან მხარი დაუჭირა სამართლიანობის აღდგენას, მან მხარი დაუჭირა, მხარი არ დაუჭირა იმ პოლიტიკური რეჟიმის მმართველობის წესს, ფორმას, სტილს, რომელიც არსებობდა და რა თქმა უნდა, შემდეგი ეტაპი უნდა ყოფილიყო საპრეზიდენტო არჩევნები. შემდგომი ეტაპი საპრეზიდენტო არჩევნებში ჩემთვის სრულიად მოულოდნელად პოლიტიკურმა კოალიციამ დაასახელა გიორგი მარგველაშვილი, რომელსაც მე როგორც კოლეგას უდასტურებ ჩემს პატივისცემას, მაგრამ ჩემთვის მოულოდნელი იყო, იმიტომ რომ გიორგი მარგველაშვილს არ აქვს არავითარი პოლიტიკური ბექგრაუნდი. მისი პოლიტიკური ბექგრაუნდში ჩაიწერა, რომ ის არის ფილოსოფოსი და გატაცებულია ირონიული იუმორით. მე ვფიქრობ, ეს არ არის საკმარისი იმისათვის, რომ ქვეყნის პირველი პირის სავარძელი უფლება და ვალდებულება მიენიჭო. იმის მიუხედავად ჩვენ ყველამ ვიცით და არავინ არ ვატყუებთ ერთმანეთს, რომ ბიძინა ივანიშვილმა დღეს ჯოხიც რომ დააყენოს საპრეზიდენტო კანდიდატად, რასაკვირველია, ეს უპირობოდ გამარჯვებული კანდიდატია. არა იმიტომ რომ ივანიშვილის გუნდის წევრია. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მას უჭერს მხარს ივანიშვილი და მოდით ნუ მოვიტყუებთ თავს დღეს საქართველოს მოსახლეობის ემოციური განწყობილება ბიძინა ივანიშვილის მიმართ შეიძლება რაღაცა ტიპის სკეპსისში გადავიდა, მაგრამ ძირითად პარამეტრებში იგი არ შეცვლილა. ამიტომაც რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი იყო ვის დააყენებდა პრეზიდენტობის კანდიდატად. მე პირდაპირ შემიძლია ისიც გითხრათ, რომ საკმაოდ არ მესიამოვნა, როდესაც პოლიტიკური ექსპერტები გამოდიოდნენ ნება თქვენი ტელესტუდიიდან, ნება სხვა ტელესტუდიებიდან და რატომღაც უხსნიდნენ ჩვენ მოსახლეობას, რომ საპრეზიდენტო მარათონი და საპრეზიდენტო პოსტი უკვე აღარ არის იმდენად მნიშვნელოვანი, როგორიც იყო, რომ მომავალმა პრეზიდენტმა უნდა დაუშვას ან აუშვას ალომი და ვიღაცას დაახდეს აეროპორტში. არა, ნამდვილად ეს ასე არ არის და თუ კი ასეთ აზრს ვინმე ეტყვის ჩვენს ტელემაყურებელს, როგორც ამომრჩეველს უკვე, რა თქმა უნდა, ეს იქნება ტყუილი, ვინაიდან 2013 წლის ოქტომბრის საპრეზიდენტო არჩევნების შემდგომ კონსტიტუციაშიც საქართველოს პრეზიდენტის პოსტი ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მაღალი პოლიტიკური პოსტი რამდენიმე გარემოების გამო. ჯერთი იმის გამო, რომ საქართველოს პრეზიდენტს ირჩევენ საერთო სახალხო არჩევნებით და ეს არის ყველაზე მაღალი ლეგიტიმაციის დასტური მოსახლეობის უდიდესი უმრავლესობისაგან. მეორეც ის, რომ საქართველოს პრეზიდენტს შემდგომი კონსტიტუციით ისევ აქვს მთავარსარდლის უფლება, ისევ აქვს საგარეო არენაზე ქვეყნის წარმოჩენის უფლება და რაც ყველაზე მთავარია, მისი მანდატი განისაზღვრა ძალიან მნიშვნელოვნად. ის არის პრეზიდენტი არბიტრი, რაც მექანიზმების მიხედვით ნიშნავს იმას, რომ ის არის ანტიკრიზისული პოლიტიკური პერსონა, ყველაზე მაღალი ხარისხისა და ლეგიტიმაციისა, რომელსაც შეუძლია განმუხტოს და ანტიკრიზისული პოლიტიკა წარმართოს აღმასრულებელ ხელისუფლებასა და პარლამენტს შორის და პირიქით მას შეუძლია რაღაც პროცედურა
პროცედურებით კრიზისიც კი მოამწიფოს და ესე ვთქვათ გარდაუვალი ახალი არჩევნების რეალობის წინაშე მაყურებლისთვის მაყურებელს ალბათ გაუჩნდება კითხვა, თქვენთან რამდენად გააქვთ შანსი მაშინ, როდესაც სოციალური გამოკითხების მიხედვით ქართული ოცნება და ნაციონალური მოძრაობა ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი პოლიტიკური პარტიები არიან. მათი კანდიდატების ფონზე რამდენად გაქვთ თქვენ ყველაზე მაღალი შანსი გამარჯვებისა? პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ მე სწორედ ამით დავიწყე, რომ დღეს ქართული პოლიტიკური სისტემა იმდაგვარად არის განლაგებული, რომ მას, ანუ საარჩევნო პროცესს ეყურება ორი პოლიტიკური ფავორიტი. ეს იქნება რასაკვირველია მმართველი ხელისუფლების მიერ წარმოდგენილი კანდიდატი, ვინც უნდა იყოს ის, მნიშვნელობა არ აქვს და აგრეთვე ნაციონალური მოძრაობის მიერ წამოყენებული კანდიდატი. იმის მიუხედავად განწყობილებები, განცდები, ემოციები ვის მიმართ როგორია, თქვენ მართალს ბრძანებთ ეს ორი ძირითადი კანდიდატი. მაგრამ დღეს ჩვენ არ ვსაუბრობთ იმაზე ამ ვითარებაში, როდესაც ერთი ან მეორე კანდიდატი რასაკვირველია განწირულია იმისათვის, რომ მან უნდა ითანამშრომლოს აქტიურად მთავრობასთან, ისევე როგორც საქართველოს პარლამენტის დღევანდელ შემადგენლობასთან, განწირულია ყველაზე საუკეთესო და კარგი გაგებით. ეს იმას არ ნიშნავს, რომ პოლიტიკურ მარათონში მონაწილეობა არ მიიღონ სხვა პოლიტიკურმა პერსონებმა. რამდენიმე მიზეზის გამო, ჯერ ერთი არ არსებობენ უალტერნატივო ადამიანები და არსებობს ალტერნატიული პროგრამები, მსოფლმხედველობები, რაც მრავალფეროვანს ხდის ზოგადად რასაკვირველია საარჩევნო პროცესს და მეორედ ჩვენ უნდა გადავეჩვიოთ 96%-იანი პრეზიდენტის არჩევა საქართველოში. საქართველოს უახლესი ტრადიცია ასეთია, ვირჩევთ 96 ლამის 100%-ით პრეზიდენტებს და მერე მას ან სამხედრო შეიარაღებული გადატრიალებით უშვებთ, ან რევოლუციით, ან 12%-იანი რეიტინგით დავსდებთ მერე ქუჩებში, სხვადასხვა ქალაქებში და შეკრების ადგილებში, როგორც ხდება დღეს. ამიტომაც ქართული პოლიტიკური კულტურა და პროცესი უნდა წავიდეს იმ დონეზე, რომ საქართველოს პრეზიდენტმა მოიპოვოს ხმების უდიდესი უმრავლესობა, მაგრამ ეს არ იყოს აბსოლუტური უმრავლესობა, რომელიც შემდეგ აბსოლუტურ პოლიტიკურ გაუგებარ პროცესებში გადადის. ამიტომაც რა თქმა უნდა იქნება კანდიდატების სიმრავლე, რა რაოდენობაც იქნება, მას რა მნიშვნელობა აქვს, მაგრამ ეხლა მე უფრო ანალიტიკოსის რანგში გადავედი და ვთქვათ, ეს ერთი დამატებით მეტი კანდიდატია, ჩემი კანდიდატურა თუ რაიმე განმასხვავებელი ნიშანი აქვს. თქვენ ახსენეთ პოლიტიკური კულტურა და შევეხოთ ზოგადად არსებულ სიტუაციას. ბოლო დროს გახშირდა ნაციონალური მოძრაობის წევრებზე თავდასხმები და რამდენიმე დღის წინ სწორედ ესეთი მსგავსი ფაქტიც მოხდა. როგორ ფიქრობთ, რამ გამოიწვია ეს სიტუაცია და სახელმწიფო როგორც მექანიზმი დააბალანსოს ეს სიტუაცია, აქვს თუ არა მას რაიმე შესაძლებლობა ამის? იცით, ამას აქვს თავისი ემოციური დატვირთვაც, პოლიტიკური დატვირთვაც და სამართლებრივი დატვირთვაც და მოდი ვთქვათ ასე. მაშინ, როდესაც 2012 წლის ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებამდე პოლიტიკური კოალიცია ოცნება, რომელმაც საკმაოდ მაღალი თამასა ასწია და ძალიან ბევრი, ასე ვთქვათ, მათ შორის პოლიტიკური დაპირებები გასცა საქართველოს მოსახლეობაზე, მოსახლეობა ამ რეჟიმში აღმოჩნდა. თუმცა ერთის მხრივ იმძლავრა ემოციამ, ასე ვთქვათ, სამართლიანობისათვის ბრძოლაში და მეორეს მხრივ იმძლავრა იმ პოლიტიკურმა კონტექსტმა, როდესაც დიდი იყო რევანშისტული განწყობილება ჩვენი მოსახლეობისა, მაგრამ დასავლეთის კოლეგებმა ფაქტიურად ძალიან მშრალი რეკომენდაცია, ცივი გონებით რეკომენდაცია გადასცეს ახალ ხელისუფლებას, რომ მომხდარიყო, ესე ვთქვათ, თანაცხოვრების, არა თანაშეგუების, არამედ თანაცხოვრების, პოლიტიკური თანაცხოვრების ეს რეალობა. თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, რომ მართლმსაჯულებამ თავისი სიტყვა არ ათქვას, მაგრამ მე პირადად როგორც ქართველს და როგორც პოლიტიკოს და როგორც დემოკრატ ადამიანს კატეგორიულად მიუღებლად მიმაჩნია ასეთი ტიპის ანგარიშწორებანი, ასეთი ტიპის ემოციური რევანში, ასეთი ტიპის დამოკიდებულება ზოგადად მოქალაქეებსა და პოლიტიკოსებს შორის. თუ არსებობს სამართლიანობის საკითხი, უნდა განსაზღვროს დამოუკიდებელმა მართლმსაჯულებამ. ასეთი რევანშისტული თქვენ ფიქრობთ, რომ ეს არის სამართლიანობის აღდგენის ერთ-ერთი თუ ისე ცუდი გამოვლინება. პოლიტიკოსები
უპირისპოსტების ნაწილში არსებობს მოსაზრება, რომ ამ შემთხვევაში მოდი დავაკონკრეტებ, რომ კახა კუკავამ განაცხადა, რომ უუნარო აღმოჩნდა იუსტიციის მინისტრი და ამ შემთხვევაში საზოგადოება ცდილობს აღადგინოს სამართლიანობა. მე კახას უდასტურებ ჩემს პატივისცემას, მაგრამ ასეთი იარლიყებს ვერ ჩამოვარიგებ ახლა მოქმედ მინისტრებზე, მით უმეტეს თეა ქალბატონია და უუნაროს მას ნამდვილად ვერ უწოდებ, ის საკმაოდ უნარიანი პოლიტიკოსი და მინისტრი არის. ალბათ ამ შემთხვევაში გულისხმობს სამართლიანობის აღდგენის თვალსაზრისით. მაგრამ არ მეჩვენება ეს ფორმულა სწორი, რომ უუნაროა იუსტიციის მინისტრი და ხალხი თავად ცდილობს სამართლიანობის აღდგენას. ზოგადად ვეჩეს პრინციპით, ანუ ხმების, ესე ვთქვათ, გუგუმის პრინციპით ერთმანეთისადმი გაგება უნდა დავასრულოთ ასეთი ტიპის ძალადობა. ხალხს არ უნდა მივცეთ იმის განცდა, რომ თუ უნაროა რომელიმე კონკრეტული მინისტრი ან მართლმსაჯულება, მაშინ შენ უნდა მიიღო ასეთ. ეს არ არის 21 საუკუნის ქართული პოლიტიკური, ევროპული პოლიტიკური სისტემა და ეს არ არის დემოკრატიული სისტემა. ეს ალბათ კახამ რაღაც მოსახლეობის გულის მოსაგებად გააკეთა, მაგრამ პოლიტიკურად ეს არ არის სწორი. ეს იმას ნიშნავს, რომ კიდე წავაქეზოთ ჩვენი ახალგაზრდები იმისათვის, რომ ასეთი ტიპის ანგარიშწორებები კვლავ გაგრძელდეს. ეს კარგს არაფერს მოიტანს, რა თქმა უნდა. თუმცა როგორ მიმდინარეობს ეს პროცესი თქვენი დაკვირვებით? ეს იყო ერთ-ერთი დაპირება ქართული ოცნების მხრიდან წინა საარჩევნო პერიოდში, რომ მოხდებოდა სამართლიანობის აღდგენა. მე დღეს მირჩევნია ვილაპარაკო, რატომ მივიღე გადაწყვეტილება და რატომ ქართულ-აფხაზური და ოსური საერთაშორისო მოძრაობა ერთვება საპრეზიდენტო მარათონში. ამაზე ჩვენ აუცილებლად ვისაუბრებთ კიდეც უბრალოდ შეგახსენეთ ტაქტიანად, რაც შეეხება პოლიტიკური კოალიცია ოცნების მიერ განვლილ გზას ამ 6 თვის განმავლობაში, რა თქმა უნდა, მე პირდაპირ შემიძლია ერთი რამ ვთქვა. მე ვერ მოვიწონებ ან დავიწონებ ადამიანის პოლიტიკური ესთეტიკის მიხედვით, ეს ჩემი პროფესია არ არის და არ ჩემი სტილი არ არის, მაგრამ მე პირდაპირ შემიძლია ვთქვა, რომ პრობლემები არ მოიხსნა 2012 წლის ოქტომბრის არჩევნების შემდეგ. სოციალური სამართლიანობის საკითხი ყველაზე მთავარი გამოწვევაა დღეს თანამედროვე საქართველოს მთავრობისათვის და ზოგადად მოსახლეობისათვის. უმუშევრობა კიდევ უფრო კატასტროფულად გაიზარდა, სტაგნაცია სრული აბსოლუტურად ეკონომიკაში. გუშინდელმა და გუშინწინდელმა სკანდალებმა გვაჩვენეს, რომ ჩინოვნიკები ერევიან ბიზნესის საქმიანობაში და ბიზნესის საკმაოდ დაშინებულ მდგომარეობაშია. ანუ და ასე შემდგომ და ეს ყველა ერთობლიობად ქმნის საქართველოს დიდი პრობლემების, ესე ვთქვათ, თაიგულს. ამიტომაც ის დიდი გამოწვევები, რომელიც დღეს საქართველოს წინაშე დგას, დიდ პასუხისმგებლობას ანიჭებს მოქმედ მთავრობას და პირადად პრემიერ-მინისტრს, ვინაიდან კიდევ ვიმეორებ, ეს არ არის მხოლოდ საქართველოს მოსახლეობისათვის. მე პირდაპირ გეტყვით ბრუსელის აზრს, რომელიც მათ რამოდენიმეჯერ ჩაწერეს საქართველოსთან მიმართებაში ოფიციალურ დოკუმენტებში, რომ საქართველოს ხელისუფლების საქმიანობა შეფასდება იმ გაცემული პირობების რეალურად შესრულების შედეგების მიხედვით, რომელიც გაიცა 2012 წლის ოქტომბერში. ეხლა საინტერესო იყო ამ მოსაზრების მოსმენა თქვენგან, იქიდან გამომდინარე, თქვენ ბრძანდებოდით საპრეზიდენტო კანდიდატი და თქვენი ამომრჩევლისთვის ალბათ საინტერესო ინფორმაცია იყო. რაც შეეხება ასევე თემას, რომელიც აქტუალურია დაახლოებით 3 დღეში, ევროსაბჭოს მინისტერიალი იმართება, მასში საგარეო საქმეთა მინისტრის მიიღებს მონაწილეობას. რამდენიმე დღის წინ იყო, ესე ვთქვათ, აჟიოტაჟი ატეხილი იმის ირგვლივ, რომ მინისტერიალზე დღის წესრიგიდან ამოიღეს რუსეთ-საქართველოს ომის თემა. ნაციონალური მოძრაობა ამას მიიჩნევდა როგორც საგანგაშო თემას, მოვლენას. თქვენ როგორ შეაფასებდით? რამდენად მნიშვნელოვანია ეს? ცხადია, რომ მნიშვნელოვანია. რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია და აქ ნაციონალური მოსაზრების პოზიცია ჩვენ კი არ უნდა განვიხილოთ როგორც დაუშვათ უმცირესობის პოლიტიკური პოზიცია. ჩვენ ეს უნდა განვიხილოთ როგორც ჩვენი ქვეყნის რეალური პოზიცია. მაშინ, როდესაც საქართველოს ტერიტორიების 20%-ია ოკუპირებული. მაშინ, როდესაც ჩვენს ნათესავ ხალხებთან უახლოეს წარსულში ჩვენ გვაკავშირებს ომი, სამხედრო შეიარაღებული აგრესია, მსხვერპლი, ადამიანური, მატერიალური და ქართული პოლიტიკური
პოლიტიკური რუკა უკვე თვალსაჩინოდ გამოხატავს, რომ მასზე ფაქტობრივად სამი პოლიტიკური სუბიექტია წარმოჩენილი ერთი ქართული სახელმწიფოს ნაცვლად. Რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია ყველა ის საერთაშორისო დადგენილება, გადაწყვეტილება, დისკუსია, კამათი, რომელიც იმართება ქვეყნის გარეთ. ჩვენ ვიცით, რომ დღემდე არ არსებობს პირდაპირი დიალოგის გზა ჩვენს ნათესავ ხალხებთან. ჩვენ ვიცით, როგორი ურთიერთობა აქვს რუსეთ-საქართველოს ერთმანეთთან და დიპლომატიური ურთიერთობის არარსებობის შემთხვევაში ეს კიდევ უფრო მეტად, ასე ვთქვათ, ბუნდოვანი და გაუგებარია და ამ ურთიერთობას, რა თქმა უნდა, მწვანილი და ესა რა ქვიან, ღვინო ვერანაირად ვერ ჩაანაცვლებს. ეს არის სრულიად საყოფაცხოვრებო პოლიტიკური ცხოვრების ურთიერთობები და არასახელმწიფოთა შორის ურთიერთობები. ამიტომაც, რა თქმა უნდა, იგივე ევროსაბჭოს, ევროპარლამენტის, ნატოს საპარლამენტო ასამბლეის ნებისმიერ გადაწყვეტილებას, ნებისმიერ პოზიციას საქართველოსთან გამოხატულს აქვს ძალიან პრინციპული მნიშვნელობა. რა თქმა უნდა, მე ვთხოვდი საგარეო საქმეთა მინისტრს და პირველ დიპლომატს, რომ ბევრად მეტი დრო დახარჯოს მანაც და მთელმა საგარეო საქმეთა სამინისტროს და დიპლომატიურმა კორპუსმა, რომელიც მის გარშემო არსებობს, როგორც ინსტიტუციის გარშემო, ბევრად მეტი დრო დაიხარჯოს. ყველა იმ დეტალის გათვალისწინებით, სად, რომელ ქვეყანაში, რომელ საერთაშორისო ორგანიზაციაში რა ხდება და მე პირდაპირ გეტყვით, რომ წინა მინისტერიალი, არ ვიცი, მეფსით არის თუ უნებლიეთ არის, ყოველ შემთხვევაში საქართველოს აი ამ უწყების მიერ გამოტოვებულია. მე ვერ მოვატყუებ ახლა ჩვენს მოსახლეობას, რომ ამით რაღაც მნიშვნელოვანი შეიცვლებოდა, მაგრამ კიდევ ვიმეორებ, რომ ტერიტორიულად დაქუცმაცებული სახელმწიფოებრივად დაშლილი საქართველოსათვის ნებისმიერ გადაწყვეტილებას საერთაშორისო არენაზე, სადაც მოიხსენიება საქართველოს და მისი ინტერესების დაცვა არის ძალიან მნიშვნელოვანი და ჩვენ ეს ფაქტი არასოდეს ხელიდან არ უნდა გავუშვათ. აქ მინდა კითხოთ ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ კანონის შესატანცვლილებებზე თქვენ მუშაობთ კონფლიქტის მიმართულებით. რამდენად ლიბერალურია ეს კანონი მისი პირვანდელი სახისთან შედარებით? როგორ ფიქრობთ, იყო თუ არა აუცილებელი ამ კანონის დღის წესრიგში მიღება საკანონმდებლო ორგანოში? კანონში ცვლილებების. ძალიან დიდი მადლობა ამ შეკითხვისათვის. საქმე იმაში გახლავთ, რომ ამ იდეის ინიციატორი გახლავთ არა საქართველოს მთავრობა, არამედ სწორედ ნესტან კირთაძე და ქართულ-აფხაზური და ოსური საერთაშორისო მოძრაობა. შარშან ზუსტად ამ დროს, როდესაც გაიმართა ჩემი პირველი ევროპული ტურნე პარიზში, ბერლინსა და ბრიუსელში, იმ პლატფორმის, რომელსაც ქვია ქართულ-აფხაზური და ოსური საერთაშორისო მოძრაობის სამშვიდობო პლატფორმა და ალტერნატიული დამოუკიდებელი პროცესი, სწორედ ერთ-ერთ პოსტულატად იყო ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ კანონის შესაძლო გადასინჯვის შესახებ, სწორედ იმ მიმართულებით, რა მიმართულებითაც დღეს საქართველოს მთავრობამ ჯერ მთავრობის დონეზე, ხოლო შემდეგ პარლამენტის დონეზე გადაწყვეტილებები მიიღო და რატომ? იმიტომ რომ ჩვენი მეგობარი ქვეყნების წარმომადგენლები ძალიან ხშირად პირად საუბრებშიც გვეუბნებოდნენ, რომ აპატიმრებდნენ მათ მოქალაქეებს. რასაკვირველია ხა ყველას ვერ მოთხოვთ იმას, რომ რამენაირად იცოდეს ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ საქართველოს კანონი. ალბათ ამისთვის საქართველოს მაშინდელმა ხელისუფლებამ ძალისხმევა ცოტა არ იყოს, ცოტა დახარჯა იმისათვის, რომ ეს საქვეყნო და საჯარო ყოფილიყო ყველა მოქალაქისათვის. და ჩემთვის რამდენიმე ფაქტი გახდა ცნობილი, მათ შორის უკრაინელი მოქალაქეებისა, მათ შორის სტუდენტებისა, რომლებიც სრულიად ახალგაზრდები თავიანთ საქორწინო მოგზაურობაში ჩავიდნენ ჯერ სოხუმში, შემდეგ ბათუმში. ბათუმში ისინი აღმოჩნდნენ სატუსაღოში და ამ კონკრეტულ საელჩოს დაჭირდა თანხების შეგროვება იმისათვის, რომ თანხის სანაცვლოდ ახალგაზრდა ახალი დაქორწინებული ცოლ-ქმარი გამოიშვა და ეს არ იყო პირველი ან ბოლო შემთხვევა. ამიტომ ყოველთვის, როდესაც ვინც ჩვენ მუშაობდით ამ საკითხებზე, ყოველთვის მიდიოდა ხოლმე ამ ტიპის კონსულტაციები, ეს საკითხები ხომ არ შერბილდეს, ესე ვთქვათ, კანონთან დაკავშირებით. როდესაც მე ეს საკითხი გავაჟღერე პარიზში ექსპერტების წინაშე, იგივე ბრიუსელში და იგივე ბერლინში, სწორედ ბერლინში მითხრე საგარეო საქმეთა სამინისტროში, რომ აი სწორედ აღმოსავლეთის პარტნიორობის იმ რეკომენდაციებში, რომელიც ეხლა უნდა გამოვიდეს, ჩვენც ჩავწერეთ შესაძლო ცვლილებების შესახებ ჩვენი მოსაზრება. ანუ ეს არ არის, ესე ვთქვათ, ერთი ნესტან კირთაძეს, ეს არ არის საქართველოს
მთავრობის, პარლამენტის გადაწყვეტილების, არამედ უკვე იყო საერთაშორისო პროცესიც, რომ შესაძლო გადასინჯვასთან და გადახედვასთან იმ ადგილში სწორედ, რომელიც არ ცვლის საქართველოს სახელმწიფოებრივ მთლიანობას და ტერიტორიულ მთლიანობას. ამიტომაც ეს საკითხი მე ვფიქრობ, ლიბერალიზაცია აი ამ სისხლის სამართლებრივი დევნიდან ადმინისტრაციულ დევნამდე მე ვფიქრობ, ჩემი აზრით სწორი გადაწყვეტილება ერთის მხრივ ამ მოქალაქეებისათვის და მე აქვე დავამატებდი. მეორეს მხრივ, რასაკვირველია ჩვენ და მივეჩვიოთ იმას, რომ ხელი უნდა შეუწყოთ ჩვენი ნათესავი ხალხების ეკონომიკური განვითარების საკითხებს, მათ ტერიტორიაზე ბევრი ტურისტის, ბევრი წარმატების მოტანისა, მაგრამ მე ვიზიარებ ოპონენტების იმ მოსაზრებას და ლოგიკას, რომ ამან არ უნდა დააზიანოს ჩვენი სახელმწიფოებრივი და ტერიტორიული მთლიანობის და ბოლოს საპრეზიდენტო დაპირება, თუ იცით, უკვე ხართ თუ არა ჩამოყალიბებული, რომ უთხრათ ჩვენს მაყურებელს. რა იქნება თქვენი საპრეზიდენტო არჩევნებში მთავარი დაპირება? ერთი მე მინდა უთხრა ჩვენს ტელეაუდიტორიას, რომ ქართულ პოლიტიკურ სივრცეში გაჩნდა სწორედ აი ესეთი ნიშა, როდესაც პრეზიდენტობის კანდიდატი შემოდის ალტერნატიული სამშვიდობო პროცესით და დამოუკიდებელი პროცესით, იგი იქნება როგორც დამოუკიდებელი კანდიდატი და მაშინ, როდესაც აფხაზეთთან, ოსეთთან ურთიერთობების საკითხი ყოველთვის წინასაარჩევნო კამპანიის რაღაც ნაწილს წარმოადგენდა, ეს მაღალი პოლიტიკური პროცესი, რასაც ქვია წინა საპრეზიდენტო საარჩევნო კამპანია, ეს საკითხი სწორედ ჩვენი სახელმწიფოებრივი ტერიტორიული მთლიანობის მშვიდობიანი ურთიერთობებისა აფხაზეთთან და ოსეთთან, სამშვიდობო მექანიზმების რეალური შექმნისა კონკრეტული გეგმით და პროგრამით იქნება ამ საპრეზიდენტო საარჩევნო კამპანიის ყველაზე მთავარი ლაიტმოტივი. აი სწორედ აი ამ ნეიტრალური პოზიციიდან, ამ გამოერთიანებლის პოზიციიდან, ამ კონკრეტული პლატფორმის პოზიციიდან მე ჩავერთვე საპრეზიდენტო კამპანიაში. რა თქმა უნდა, დღეს უკვე ბევრ საკითხებთან დაკავშირებით მომეცა კომენტარის გაკეთება, ჩვენ გვექნება ძალიან ბევრჯერ შევხვდეთ ერთმანეთს და ვისაუბროთ უფრო კონკრეტულ პროგრამაზე და გეგმაზე. დიდი მადლობა. დიდი მადლობა სტუმრობისთვის, ჩვენი საეთერო დრო ამოიწურა. მე მაყურებელს შევახსენებ, ჩვენი სტუმარი იყო პრეზიდენტობის კანდიდატი ნესტან კირთაძე. დღის ამბავი ხვალამდე გემშვიდობებად, ნახვამდის.